ბრიუსელში ამ წუთებში იკრიბებიან ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საგარეო საქმეთა მინისტრები და საბჭოს შეხვედრის დაწყებამდე ფაქტობრივად არ დარჩენილა არც ერთი მინისტრი, ვისი ყურადღების ცენტრშიც არ მოექცა საქართველო და ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე საკითხები. თავად კაია კალასმა, რომელიც ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელია საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში, თქვა, რომ დღეს განიხილავენ საქართველოში მიმდინარე პროცესს, თქვა, რომ უკვე შეჩერებულია დიპლომატიური პასპორტებისთვის უვიზო რეჟიმი და ახლა მომდევნო ნაბიჯების გადასადგმელად ემზადება ევროკავშირი. ფაქტობრივად პოზიცია, რაც გააჟღერა კალასმა, არის ის, რომ მთავრობის მიმართ ყველა ტიპის დახმარება შეჩერებულია და ეს დახმარება გადასროლილია სამოქალაქო საზოგადოების მხარეს, მათი მისიის მხარდასაჭერად ამ ქვეყანაში ადამიანის უფლებების დასაცავად, საბოლოო გადაწყვეტილება კი ქართველი ხალხის ხელშია. ასევე მოვისმინეთ უკვე საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოს შეხვედრის დაწყებამდე ესტონეთის პოზიცია, რომელმაც დააყენა ინიციატივა დიპლომატიური პასპორტებისთვის უვიზო მიმოსვლის შემდეგ უკვე მსჯელობა დაიწყოს უვიზო მიმოსვლის შეჩერებაზე. ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მიიჩნევს, რომ ეს უნდა იყოს პასუხი ხელისუფლებისთვის, რომელიც ახლა ჰყავს საქართველოს და რომელიც ატყუებს საკუთარ ხალხს. შესაბამისად, ეს საკითხის ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების ესტონეთის მიერ როგორც ინიციატივა დაყენებული იქნება დღევანდელ შეხვედრაზე. საქართველოში ვითარება კარგი მიმართულებით ნამდვილად არ მიდის და ევროპამ უნდა გააკეთოს მეტი, ასეთია საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიციები. ჩვენ განვიხილავთ საქართველოს საკითხს, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა შეჩერებული გვაქვს უვიზო რეჟიმი დიპლომატიურ პასპორტებზე. ჩვენ ასევე მთავრობის მხარდასაჭერად გამოყოფილი თანხები გადავეცით არასამთავრობო ორგანიზაციებსა და სამოქალაქო საზოგადოებას მათი მისიის მხარდასაჭერად. თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება ქართველი ხალხის ხელშია, რომ ეს საკითხი მოაგვარონ. საქართველოში ვითარება კარგი მიმართულებით არ მიდის. ევროპას მეტის გაკეთება შეუძლია. ესტონეთმა წამოაყენა ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების პროცესის ინიციატივა. მე არ ვამბობ, რომ ეს პროცესი ხვალვე დაიწყოს, მაგრამ ეს პროცესი უნდა დავიწყოთ, რათა ნათელი კონკრეტული სიგნალი მივცეთ იმისა, რომ ხელისუფლება, რომელიც ახლა ყავს საქართველოს, ატყუებს საკუთარ ხალხს და მათ უნდა შეცვალონ კურსი. არ გვჯერა, არ შეგვიძლია დავიჯეროთ, რასაც საქართველოს ხელისუფლება ამბობს, რადგან ჩვენ ვნახეთ, რაც ხდება რეალურ ცხოვრებაში. ამიტომ ვიმედოვნებ, ვიპოვით გზებს საქართველოსთან დაკავშირებით მეტი გადაწყვეტილების მისაღებად. პასუხი იმ ძალადობაზე, რომელიც ხორციელდება დემონსტრანტების, სამოქალაქო საზოგადოების და ჟურნალისტების წინააღმდეგ. ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების საგარეო საქმეთა მინისტრები ღიად ამბობენ, რომ ქართულმა ოცნებამ დიპლომატიური პასპორტებზე უვიზო რეჟიმის შეჩერებით სწორედ ამ ყველაფერზე მიიღო პასუხი, თუმცა ახლა არის უკვე მომდევნო ნაბიჯების დრო და შესაბამისად მოლოდინიც არსებობს, რა იქნება შემდეგი იმისთვის, რომ ქართული ოცნების რეჟიმმა აგოს პასუხი იმ რეპრესიებზე, რომლებიც მოწოდებების მიუხედავად გრძელდება კვლავ საქართველოში. საგარეო საქმეთა მინისტრები ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების აკვირდებიან მთლიანად ამ პროცესს და ამბობენ, რომ ქართველი ხალხი ჯერ ისევ დგას მტკიცედ, გამოხატავს მის პროტესტს, თუმცა ოცნების რეჟიმი უგულებელყოფს ამ ყველაფერს. ასევე საგარეო საქმეთა მინისტრების განცხადებები აჩვენებს, რამდენად მნიშვნელოვანია ეროვნულ დონეზე ცალკე სახელმწიფოების მიერ გადადგმული ნაბიჯები. მაგალითად ლიეტუვა, ლატვია, რომლებმაც მიიღეს ეს გადაწყვეტილებები და კონკრეტული პირების წინააღმდეგ ქართული ოცნების ჩინოვნიკების დააწესეს შეზღუდვები, რომ მათ ვეღარ შეძლონ მათ ქვეყნებში შესვლა. ახლა ისინი დააყენებენ სწორედ დამატებით საკითხებს, რა უნდა გაკეთდეს მომდევნო ეტაპზე იმისთვის, რომ მოახერხონ ოცნების რეჟიმის შეჩერება. On the EU side, we have ევროკავშირის მხრიდან ჩვენ განვახორციელეთ გარკვეული ქმედებები, მათ შორის მთავრობის ოფიციალური პირებისთვის სავიზო რეჟიმის არსებითი შეცვლა. ისინი ვერ იმოგზაურებენ დიპლომატიური პასპორტებით ევროკავშირში უვიზოდ. ამრიგად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიზანმიმართული ქმედება. ევროკავშირმა განაცხადა, რომ მისი მხარდაჭერა არ იქნება მიმართული მთავრობასთან დაკავშირებულ არც ერთ საქმიანობასთან და უწყებასთან. სამწუხაროდ ისინი
პატივს არ სცემენ ხალხის ნებას, რასაც ვხედავთ ევროპული მომავლის თბილისის ქუჩებში მიმდინარე დემონსტრაციების კუთხით. მთავრობის რიგი წარმომადგენლები, ვინც ჩახშო ეს მნიშვნელოვანი პროტესტები, თავს დაესხა ჟურნალისტებს ჩვენ ლატვიაში ჩავსვით სიაში. სიაში მოხვედრილი ადამიანები ვერ შეძლებენ შემოსვლას ლატვიაში და ევროკავშირის სხვა ქვეყნებში. ასე რომ არის ზეწოლა, მაგრამ ასევე ცხადად არის ღია კარი ევროპული მომავლისთვის მოსახლეობის ნების პატივისცემის შემთხვევაში. Clearly the door open for the European future. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ შევაჩეროთ უვიზო რეჟიმი დიპლომატიური პასპორტებისთვის, საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებისთვის. ეს არის პასუხი იმ ძალადობაზე, რომელიც ხორციელდება დემონსტრანტების, ჟურნალისტებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების წინააღმდეგ. მტკიცედ მოვუწოდებთ მათ შეწყვიტონ რეპრესიები დემონსტრანტების, ჟურნალისტებისა და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების წარმომადგენლების წინააღმდეგ. ქართველმა ხალხმა დიდი სიმტკიცით გამოხატა თავისი ევროპული მისწრაფება დემოკრატიისა და თავისუფლებისკენ სწრაფვა. მათი ხმა უნდა გავიგოთ. ზეწოლა გრძელდება ოლიგარქის რეჟიმზე, თუმცა ევროკავშირი რჩება ქართველი ხალხის მხარეს და გვერდით კარი ღია, ასეთია საგარეო საქმეთა მინისტრების განცხადებები. ბრიუსელში სანამ დაიწყება უკვე საგარეო საქმეთა საბჭო, ჩვენ მოვისმინეთ ეს განცხადებები, დანარჩენი უკვე განიხილება დახურულ კარს მიღმა შეხვედრაზე, სადაც დღის წესრიგში არის საქართველოს საკითხიც.